ახლა კი უკვე ნიკოლასთან გადავიდეთ და გავიგოთ სპორტში რა ხდება. სპორტი. დილას შუდობის მეგობრებო, ყველას გისურვებთ შუდობიან დღეს და ჩვენ დილას ვიწყებთ ჩვენი რუბრიკით და ჩვენი გადაცემის სტუმარია პოკერის პროფესიონალი მოთამაშე გიორგი გუშარაშვილი. გიორგი, როგორ ხარ? კარგად, მადლობა. გამარჯობა. გამარჯობა. დაახლოებით რა ასაკში დაიწყე პოკერის თამაში? დაახლოებით ვიყავი ესე 14-15 წლის, როდესაც თამაშობდი ანუ ამ პოკერის პატარ-პატარა ტურნირებს, ნუ ერთობოდი ხოლმე, ნუ მაშინ ჩემთვის გართობა იყო ეს ნამდვილად, ანუ ესე ვთქვათ, რომ როგორც ნამდვილ ფულზე თამაში და ანუ რაღაცა ძალიან აზარტული და ასე ეს რაღაც არ იყო, უბრალოდ ერთობოდი, ანუ ეს იყო და ეს მეტი არაფერი. ნუ მე ეს გაგზელდა უფრო და უფრო დიდხანს. როდის მივხვდი, რომ ეს იყო არა გასართობი, არამედ შენი მეორე პროფესია? ანუ ეს დაახლოებით მე მივხვდი, ანუ 15 წელს ამ რო დაიწყეს თამაში უკვე, ანუ ესე გართობის მიზნით, ანუ როდესაც ვიყავი უკვე 18-19 წლის, ანუ უკვე მივხვდი იმას, რომ ამით შემეძლო, რომ რაღაც გარკვეულ სოლიდურ თანხამ ეშოვნა და ანუ ამით ჩემი თავი ჩემენახა და კიდე ნუ ძალიან მე რაღაც გამიგეთებინა ამით და ასე რომ ნუ სადღაც 18-19 წელს დაახლოებით. როდის მიიღე მონაწილეობა პირველ ოფიციალურ ლაივ ტურნირში და სად გაიმართა ეს ტურნირი? ესე იგი, პირველი ოფიციალური ტურნირი იყო საქართველოში იყო, ანუ 2016 წელს იყო, 3 მარტს გაიმართა, US Open-ის main event-ი იყო. $700,000 იყო საპრიზო ფონდი. ძალიან დამაინტერესდა, იმიტომ რომ არასოდეს არ ვიყავი, ანუ live ტურნირზე მონაწილეობა არასოდეს არ მიმიღია. და ვინემდან და რადგანაც ანუ მოვინდომე რომ წასულიყავი და დავსწრებოდი ამ ტურნირს. Ну, რა თქმა უნდა, მივედი, დავესწარი. Main event-ზე, ანუ ხა იმდენი თანხა არ მქონდა, რომ main event-ზე დამჯდარიყავი და ამიტომაც აუჩე ტურბო სატელიტი. დავჭექი აქ, ანუ დავრეგისტრირდი $50-ით. ანუ დავიწყე თამაში, ანუ აქ იყო დაახლოებით 130-150 ზუსტად ვერ ვიკითხე რა რადგანაც ხალხი იყო, მაგრამ საპრიზო ფონდი იყო 20 კაცში, ანუ 20 კაცში თამაშდებოდა main event-ის ბილეთი. და ანუ მოვიგეს ბილეთი 20-ში შევედი და გადავედი main event-ზე. შემდგომ ანუ მოკლედ რო გითხრათ, ანუ პირველივე დარიგებაში ძალიან ძალიან ცუდად წავაგე, იმიტომ რომ ხელში მეჭირა ორი დამა და მოწინააღმდეგეს ჰქონდა 2-10-იანი. თავიდანვე ანუ big line-ი ვიყავი და პოზიციიდან დამერტყა ოლინი. შემდგომ ანუ შევედი მთლიანჩიპეს რაც მქონდა საწესი, იმიტომ რომ ეხლა pre-flop ორი დამა ძლიერი ჰენდი არის საკმაოდ. ანუ ამიტომაც გავყევე, გავფუშე და ანუ მოკლედ მე გამიხსნა დამების სეტი და მას გავხსნა 10-იანების კარი. ამაში გამოვარდი ტურნირიდან, ნუ ძალიან გული დამწდა მართალია, მაგრამ ნუ ცხოვრება გრძელდება, თამაშის გრძელდება და ნუ რა ვიცი, ესე გავგრძელე მე და მე კიდე ყოველ სხვა ტურნირში მონაწილეობის მიღება. პოკერი მსოფლიოში აღიარებულია როგორც სპორტის სახეობა. თუ არა რომ საქართველოში გვაქვს პერსპექტივა, რომ ვაქციოთ პოკერის სპორტად? Ну, რა თქმა უნდა, კი, გვაქვს პერსპექტივა, ანუ ვინაიდან რადგანაც ანუ სოფლიოში აქამდე აღიარებული იყო სპორტად და სულ ახლახანს რაღაც დაახლოებით 1 წელი არის, რაც საქართველოში უკვე აღიარეს სპორტის სახეობა. და მე ნუ ძალიან მაყუფლი დავრჩებოდი თუ ეს დიდხანს გასტანდა და ანუ ასე ვთქვათ, გაგრძელდებოდა რა ეს და სპორტის სახეობა აქცევდნენ საბოლოო ჩამში და ასე ვიტყვი. შენ საერთაშორისო გამოცდილება გვიანბე აი ტურნირების შესახებ მაგალითად? ანუ ესე გამოცდილება, აი როგორ გითხრათ, ახლა მე დაახლოებით ანუ როგორც თავიდან ზემოთ აღნიშნე, ანუ 14-15 წლიდან დავიწყე თამაში პოკერის, ეხლა ვარ 26 წლის, ანუ ამ დრომდე ვთამაშობ პოკერის ტურნირებს, როგორც ონლაინში, ასევე ოფლაინში, ლაივ ტურნირებზეც ვიღებ მონაწილეობას და ანუ ეს ასე თქვა, ანუ რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს თქო, მოგატყობთ ნამდვილად, მაგრამ მაქვს საკმარისი გამოცდილება იმის, რომ ნორმალური მოთამაშეს რო დავშოთ დავეჯახო, ასე რომ თქვა, ნორმალური მოთამაშეს კარგად ვითამაშე მოკლედ და შეიძლება მოვიგო კიდეც რა. რა თქმა უნდა, რა დაგვირიგდება იმის დამხედით. მე ვიცი, რომ შენ მიიღე მონაწილეობა მაგალითად ჩეხეთში ტურნირში და რო გვიანბო. ხო, ეგ კი, ანუ ეს იყო. ჩეხეთში რამოდენიმე ქვეყანაში იყავით, ვარშავებით? კი, კი, ბარსელონაში ვიყავი, ბარსელონაში მივიღე მონაწილეობა. არა, და უკრაინაში ვიყავ, მაგრამ უკრაინაში, ნუ უფრო ქეში ვითამაშე, იქ უბრალოდ გართობის ესე ისეთ იმაზე არა. ანუ ჩეხეთში ვიყავი მაისში, დაახლოებით პირველი 2 მაისს ვიყავი ჩეხეთში, მივიღე მონაწილეობა MPN-ის ტურნირში. ანუ საპრიზო ფონდი იყო 200,000 ევრო. და საპრიზო ადგილები იყო 10 ადგილი. საკმაოდ ძალიან ბევრი ხალხი იყო, ანუ ტურნირში დარეგისტრირებული დაახლოებით 150-180 კაცი იყო დარეგისტრირებული და აქედან გაგიკვირდება და ანუ სადღაც 20-30 ქალი იყო, ვინც ძალიან მაგრა თამაშობდა. საკმაოდ ძალიან ეს ტურნირი გაგზელდა 2 დღე.
ანუ დააპაუზა ჩაოლობრივ, ანუ ერთ დღე ვითამაშეთ, მე მეორე დღეს გაგზელდა და აი როგორც იქნა, ანუ მიხერხდა რომ საპრიზოში შევსულიყავი, ძალიან გამიჭირდა, ძალიან კარგი თამაშია ჩვენე, მაგრამ არც თუ ისე კარგი ჩემთვის პირადად რა. მაგრამ საპრიზოში შევედი, ნუ ძალიან ბევრი თანხა შემხვდა, ნუ სადღაც დაახლოებით 900-950 ევრო მოვიგე ბოლო ადგილას. ჩემთვის მისაღები არის პოკერი როგორც სპორტი, ასევე ანუ ერთ-ერთი სპორტის ნაწილი, იმიტომ რომ ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის მართლა, იმიტომ ბევრი ადამიანი დღესდღეობით არა მარტო საქართველოში, ზოგადად მსოფლიოში აღიქვავენ როგორც ასე ვთქვათ აზარტულ, ანუ გემბლინგის პონჩი რა, ანუ უფრო აზარტული და უფრო აი ძალიან ისეთი აი მანიაკებივით რო არიან, რომ აი იმე რო არ ვითამაშო დღეს და არ შემიძლია და რაღაცა ძალიან ესე და ანუ არ მინდა რომ ესე აღიქვან, იმიტომ რომ მინდა რომ მარტო იყოს სპორტის სახეობაში და გამოკლებით ქეშის, იმიტომ რომ ქეში უფრო აზარტულს ხდის ადამიანს, მაგრამ ტურნირში ისეთი აზარტული არ ხარ, როგორც ანუ ესე თქვა უფრო სპორტის სახეობა, აი რაღაც რო ეჯიბრები თუნდაც ფეხბურთში, თუნდაც კალათბურთში, აი გინდა რომ ყველას საუკეთესო თავდასხმები იყოს, ყველაზე განსაკუთრებული ხო თქვა. ანუ პოკერსაც ერთ-ერთი ესეთი პლუსი აქვს, რომ მინდა რომ განსაკუთრებული იყოს რა, ანუ ყველაზე მაგარი იყოს მიხდი, ანუ არსებობს სოფლიოში ყველაზე მაგარი მოთამაშე, მაგრამ ეს უფრო სხვა დონეა. ფილაივის შევხვდი იმაში რა, ჩეხეთში, MPN-ის ტურნირზე, საკმაოდ გავუცდი, იმიტომ რომ არ ველოდებოდი, ანუ ესე მეგონა რომ იქნებოდა ჩვეულებრივი მოთამაშეები, ანუ არა ცნობილები, იმიტომ რომ საპრიზო ფონდიც არ იყო ხა ძალიან დიდი, იმიტომ რომ 200,000 ევრო არ არის ძალიან დიდი საპრიზო ფონდი, იმიტომ რომ ფილაივი თამაშობს ხოლმე უფრო ძალიან აი მილიონიანებზე, 5 მილიონიან ტურნირებზე და უფრო ძალიან დიდი თანხები. ჩემი საყვარელი ჰენდი არის 2000-იანი შავები, ანუ ჯვარი და ყავა. ლაი ტურნირში მივიღე მონაწილეობა ევროპაბეთის პოკერუმი იყო ადრე წლების წინ. მან მივიღე მონაწილეობა და ანუ თამაშობდით ბაინი იყო 100 ლარით ჯდებოდი ტურნირზე. საკმაოდ ბევრი მოთამაშეები იყვნენ. მაშინ პირველი ადგილი ავიღე მაგ ტურნირში 4700 ლარი მოვიგე. და ასე ვთქვათ ვითამაშე ერთ-ერთზე ყაზახსტანის მოთამაშეს რა. და მას ეჭირა ტუსკაროლის გულები ეჭირა. ანუ ორი გული ამოიღო ფლოპზე. და ანუ ფლეშ დრო იყო, ანუ მე არაფერი არ ამომიღო საერთოდ ამ არც იმას რა. და მეოთხე კარტი ანუ ამოიღო ტუზი, ოღონდ შავი ფერის მასტის რა, ანუ ყავის ტუზი ამოიღო და ანუ ესე ვთქვათ უკვე წავიდა წინ მოგებით, მაგრამ რივერს არ ელოდებოდა, ეგონა რომ მოიგებდა, მაგრამ რივერზე დაეცა 10-იანი. 10-იანი აგური და ანუ ასე ვთქვათ 10-იანების სეტში მოვიგე მოკლედ ვთქვათ და ძალიან მისიემუნა. დაგემში და მეგინდა წარმატებები ისო პოკერში და ფიქრობ რომ საქართველოს პოპულარიზი მოხდება ამ სპორტის და მეტად უფრო ჩაერთვა სავარაუდოდ ალბათ ტურნირები მეტად კი მეტად უფრო განერწო სავარაუდოდ ეს სპორტი საქართველოში მეტად კი ან და კიდევ ანუ თქვენი ეთერით მინდა რა ვისარგებლო და მიმართო ანუ ზოგადად აჭარაბეთს და ასევე გემბლინგ ფონდებს სადაც არის ანუ ეს კაზინოები და ეს პოკერუმები და ეს რომ ან მინდა რომ უფრო ესე ვთქვათ განავრცოთ ეს პოკერუმები, უფრო მეტი პოკერუმი შემოვიდა, ანუ უფრო მეტი, ანუ უფრო სპორტული რომ გახართ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ საქართველოში არ გობს და ან ძალიან მინდა რომ იყოს რა, ანუ სულელი გვარ ამის ერთ-ერთი ძალიან დიდი. ეს იყო ნიკოლაზი, ჩვენ კი დაგემშვიდობებით. მომავალ ეთერამდე. საუკეთესო სურვილები. საუკეთესო სურვილები თქვენ ჩვენგან და დიდი დიდი პოზიტიური